რა უცნაური შეგრძნება არის ერთხელ გახედა სივრცეს ჯიქურად, დროებით ვერც მან მოხურა კარი და სამუდამოდ გამოიხურა. წავიდა ისიც და სახლად დავრჩი და ალბათ მისიც უნდა მესმოდეს, როს ხელში სევდის ბურთულა გაჭრილს, მიაქვს იმედი ბოლო მეზობელს. სიჩუმე მალე ყველაფერს დაღლის და ასტის სოფელს სუნის ამარის, მამლის ივილი და ხეპა ძაღლის, ზღვის ეზოებში აღარ გადარბის, მზე ფანჯრებს ახლაც რა თბილად კოცნის, მაგრამ დუმილი წამსვე აობებს, სოფლის წყაროსთან ქალები სოფლის არ ხდებიან და არ ჯორაობენ. აღარ დაადგა იმედს საშველი და სინანული კვებავს ისევე, ახლა უბეებს ელქი ბავშვები, მოფარულ ხილით აღარ ივსებენ, ნეტა ფიქრადაც თუ ვინმეს ყოფნის, რა მოავსებს ამ დიდ დანაკლის, არ დარჩა ქალაქს იმედი სოფლის და მით უმეტეს სოფელს ქალაქის. ჩამივლის გვერდი თითქოს და ვერ მცნობს და უხილავი წყდება სიმები, გადაავიწყდა ღიმილი ჩემ ცოლს, მეც რა ხანია არ ვიღიმები, ვარავსებული უმძიმეს სევდით, თვალებში ცრემლი დგება ადვილად, კვლავ იმ ტალახს ვზელ, რომელსაც ვზელდი და სოფლის მთავარ გზაზე გავდივარ. მაინც სხვაგვარად ხმაურობს სისხლი, გულს ეს ხმაური ძგერად უღირდა, ჩემი სახლიდან ბავშვის ხმა ისმის, ამოდის კვამლი ჩემი ბუხრიდან.